ვინმე შეახსენეთ ქალბატონ დეგნანს, რომ საქართველო არის კონსტიტუციური სახელმწიფო, დემოკრატიული სახელმწიფო. ყველაზე მცირე ეს ასია დეკლარირებული. ამ ქვეყანას ყავს პრეზიდენტი, ყავს პრემიერ-მინისტრი და თვითონ ამ ქვეყანაში ამერიკის ელჩია მხოლოდ და მეტი არ არის. ამ კომენტარზე მეც ვერაფერს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ არა მხოლოდ ის ერევა ქვეყნის დემოკრატიული მართვის შიდა პოლიტიკურ პროცესებში, არამედ ერევა ისრაელის ელჩი და კიდე სხვა ელჩები, რომლებსაც ნამდვილად არ აქვს ადეკვატური შეფასება, ამას ვერ მოვაყოლებ, იმიტომ რომ ეს არის არა მხოლოდ მათი პრობლემა, არამედ ჩვენი ხელისუფლების პრობლემაა, რომ მათ ამის უფლება ეძლევა. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთი ძლიერი სახელმწიფო კი არა, არც ერთი ღირსების მქონე სახელმწიფო აი ესეთ შეურაცხყოფას საკუთარი საზოგადოების მიმართ არც ერთი ქვეყნის ელჩს არ აპატიოთ. მეორე დღიდანვე გახდებიან ისინი პერსონა ნონ გრატა და გაემგზავრებიან თავის ქვეყანაში და ამ პრობლემის არსი ისევ ჩვენ ხელისუფლებაში უნდა ვეწიოთ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ უნდა გავხდეთ რომელიმე ქვეყნის ან რომელიმე პოლიტიკური ერთობის და რომელიმე დაპირისპირებული ობიექტების ვაჭრობის საგანი და ჩვენ გვაქვს ჩვენი კულტურა, ჩვენი ისტორია, ჩვენი ტრადიციები და ჩვენ ყველას უნდა უთხრათ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ აი ესეთი მორალით, როგორც ჩვენმა მამა-პაპასთან გვაქვს მიღებული. თუ ჩვენ ამ ტრადიციულ ღერს არ დავიცავთ, ხო თავისუფლად შეიძლება გავხდეთ გინდა ევროპის, გინდა რუსეთის სათამაშო და ეს არ იქნება ჩვენი საზოგადოებისთვის მარგებელი. მე ნაკლებად მაინტერესებს რას ფიქრებს ევროპული საზოგადოება, ან რას ფიქრებს რუსული საზოგადოება, უპირველეს ყოვლისა თუ ეს არ წარადგება ქართულ საზოგადოებას. აქედან შეძლოთ ამოსვლა. რა თქმა უნდა, ეხლა ყველას ექნება იმის სურვილი, რომ გავხდეთ მისი პოლიტიკის გამტარი. ჩვენ არ უნდა დავუშვათ, მაგრამ რამდენად გამოგდეს ეს უკვე საუბრის სხვა სფეროში. პირველ რიგში მე მწუხარებას გამომგონ, ამ ფაქტთან დაკავშირებით და უსამსამებლად ოჯახს უსამსამებლად სულე ქართულ საზოგადოებას. ორიქი მე არ მესმის რას ნიშნავს პუტინის მიერ დაფინანსებული ძალადობრივი ჯგუფები. საერთოდ აი ამ ტერმინის არსი არ მესმის. თუ ესეთი რაღაცა ოფიციალურად ჩერდება ისია ტელევიზიით, მაშინ გასაკეთებს უსაფრთხოების სამსახურები ქვეყანაში, გასაკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და აქვე დაგისმეთ კონ შეკითხვას აი ეს ადამიანი რომ გარდაიცვალა ქალაქი ჩვენი, ამ ყველაფრის მერე შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი გომელაური კიდევ თანამდებობაზეა. აი ეს შეკითხვა გეკუთვნით აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტს თქვენ, იმიტომ რომ ამ ადამიანს არ აქვს იმის უფლება პოლიტიკური ცხოვრება გააგრძელოს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების რანგში. ეს ისე. ახლა რაც შეეხება კონკრეტულ საკითხს, მე ძალიან დიდ გულისწყრილს გამოვთქვამ, რომ ამ ეროვნული გრძნობებით დღეს ვაჭრობს ეგრეთ წოდებული მილიონერები, პირდაპირ დავალებთ დღეს ბატონ ლევანოსაძეს და მის ხელის ბიჭებს. ძალიან ცუდია, როდესაც ხდება ეროვნული დროშის აღება და ამ ინტერესებით ზემოქმედება ქართულ საზოგადოებაზე, იმიტომ რომ რეალობაში აქ არანაირი ეროვნული და არანაირი ქვეყნისთვის იდეოლოგიური არ ხდება ამ ხალხის მიერ. ძალიან ცუდია, თუ ვინმე ამათ აფინანსებს და აი ესეთ რაღაცებს აძლევს და აი უკვე პოლიტიკური დაზვერვის საფრთხეებია და ისევ და ისევ. ძალიან ცუდია ეს, თუ ხდება, მაშინ უშიშროების მინისტრი არ უნდა იყოს თანამდებობაზე. მაგრამ მე რო უყურებ მოვლენებს, ეს ყველაფერი ხდება არა გეოპოლიტიკური დაფინანსებისთვის და მიზნებისთვის და გეოპოლიტიკური ბრძოლებისთვის, ეს ყველაფერი ხდება ქვეყანაში ფინანსური გავლენების მოსაპოვებლად. ჩვენ გავიხსენოთ, ვინ მართავს რეალობაში ამ ქვეყანას, ვინ დგას მის ჩრდილოვან პოლიტიკაში. ეს არის ივანიშვილი და ეს არის ივანიშვილის ბიზნეს პოლიტიკა, რომელიც ეროვნული ნამდვილად არ არის. ასე რომ ადამიანი, რომელიც 12 წლის მფლობელი არის საპარტნიორო ფონდში, რომელიც ივანიშვილის მიერ არის შექმნილი და მანიპულირებული, ადამიანი, რომელსაც მილიონებს პატიობს ხელისუფლება ბიზნესის საკეთებლად, ადამიანი, რომელსაც მილიონერთა სკოლა აქვს ქვეყანაში, სადაც 55,000 ბავშვი შიმშილობს და 300,000 წელიწადში კუდება, ძალიან რთულია. ახლა მე სხვა შეფასება მივცე ამის ეროვნულ გრძნობებს დახარჯულ საკუთარი ერის მიმართ. აი ეს არის ჩემი ოფიციალური განცხადება, ძალიან გული მტკივა. რა თქმა უნდა, ფაქტი უნდა იქნას გარკვეული, რა თქმა უნდა, უნდა იქნას შეფასებული საქართველოს მოქალაქე, რითი დაიღუპა, იყო თუ არა მასში პოლიტიკური ზემოქმედების ბერკეტები ჩადებული, იმიტომ რომ ჟურნალისტი თავდასხმის მერე ორი დღე გავიდა თუ სამი, ზუსტად არ ვიცი, რაც ამბავები ვარ აფრთხილს, რაც თუნდაც 5 დღე, იმიტომ რომ
მე ექიმი არა ვარ, უბრალოდ ვერ შევეხო აბაზე ტრომბული მდგომარეობა, როგორ განვითარდა, შეიძლება ესეც მოხდეს, სხვა არავინ არ იცის, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ადამიანი ფიზიკური ზემოქმედების შემდეგ იყო ამ მდგომარეობაში მისული და არ უნდა შეიქმნას ეს პოლიტიკური სურათი, რომ ამან ეროვნულ ძალებს მიაყენოს დარტყმა. ნახე, ფაქტია, რომ მიაყენა ამ ყველაფერმა ეროვნულ ძალებს დარტყმა და მისაწყობს ეს და როგორ აწყობს, ეს დამატებით არ უნდა გახდეს ახალი რაღაცა პოლიტიკური ქაოსის შექმნის მიზეზი. ამიტომ ვალდებულება, როგორც აი ამ ჟურნალისტის კონკრეტული სიცოცხლის დაწყვეტაში ჰქონდა სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გარკვევაშიც ვალდებულება აქვს სახელმწიფოს, მაგრამ რამდენად გაართმევს ის ამაში თავს, ნამდვილად ვერ გეტყვი. მე თვითონა ვარ ძალადობის მსხვერპლი ლევანდელი სახელმწიფოს. მე თვითონ დამესხნე თავს და ჩემზე განხორციელდა ეს ძალადობა და ნამდვილად, აი გულახდილად გეუბნებით ამას, რომ მე ნამდვილად შევხედე იმ კატეგორიულ ჯგუფს და იმ რადიკალურ ჯგუფს, რომელიც მე თავს დამესხა, აი ამ ყველაფერს უწევდა ეგრეთ წოდებულ ტოს პოლიტიკურად და ამას აკეთებდა სხვათაშორის მარიამ კუბლაშვილი, რომ ადვოკატი, მე მგონი ადვოკატი ეს არსებობს, ადვოკატი, რომელიც აი ამ შეკრულია ამ უშიშროების ეგრეთ წოდებული გავლენის აგენტების დაცვის ადარაჯოზე დგას. ეს შემთხვევითი რა თქმა უნდა არ არის და ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს საქართველოში ვაჭრობა, პოლიტიკური ზეწოლა, აგრესიული მიდგომები, მაგრამ აქვე უნდა დამთავრდეს სპეკულაცია ჯურით, უნდა დამთავრდეს რელიგიური გრძნობები და პასუხისმგებლობა ეკისრება ამ ყველაფერში ხელისუფლებას, ეკლესიას, რა თქმა უნდა საპატრიარქოს ეკისრება, იმიტომ არც ერთი ეროვნული იდეის დაცვის მომენტზე რეალურად ეს ხალხი არ დგანა. გამოდიან მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მათ ფინანსურ გავლენებს ეკმნებათ პრობლემები. ამით მე არ ვახალისებ ნაციონალური მოძრაობის თავხედობას და წასულ ძალადობას, რაც გააკეთეს. მაგრამ სამწუხაროდ ქართული ოცნების დამსახურებაა დღეს, რომ არ შეიქმნა ქვეყანაში სუფთა პოლიტიკური ველი, რომ ჭეშმარიტმა ადამიანებმა დაიწყოს სუფთა პოლიტიკის კეთება. და ეს არის მსხვერპლი, ეს ახალგაზრდა კაცი იმ უბედურებისა, რაც ამგენმა მთელი ამ ხნის მანძილზე ამ პოლიტიკური ნაყოფით შექმნეს. ამის დავიწყება არ შეიძლება. ძალიან რთული პროცესია ეს. არავინ არ იცის შენ დარტყმის შედეგად ხვალ თუ ზეგ როგორ განგივითარდება ორგანიზმში. თუ შეიძლება ერთი წუთი რაც შეეხება ნიუ ჰოსპიტალს, ზუსტად იქ გადამიყვანეს მე, როდესაც ჩემზე მოხდა უშიშროების მიერ თავდასხმა და ეს ჰოსპიტალი რაღაცნაირად მიკერებულია ხელისუფლების ინტერესებს. პირდაპირ გიტყვით ახლა ამას. იმიტომ რომ მე როდესაც გადამიყვანეს, ძალიან ბევრი იქვე თოდუას კლინიკაც იყო, იქ არ წამიყვანეს. წამიყვანეს მხოლოდ და მხოლოდ ნიუ ჰოსპიტალში. და უნდა დამთავრდეს საქართველოში პოლიტიკური პოლიციის და პოლიტიკური ამ მედიცინის მუშაკების არსებობა. არ შეიძლება ეს იყოს ქვეყანაში. მე ძალიან მეეჭვება, რომ ეს ყველაფერი იყოს დამთხვევა. ეს არ არის დამთხვევა. ხელისუფლებას აქვს ორგანიზებული დანაშაულებრივი სისტემა და უნდა გადადგეს დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი და ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ქვეყანაში, ბატონმა ღარიბაშვილმა ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაერკვიოს რა ხდება მის მინისტრთა კაბინეტში, ვინ უკეთებს მას გადატრიალებას. ან უნდა იუარგოს როგორც პირმა, ან უნდა გაიზიაროს ბატონი შინაგან საქმეთა მინისტრის გზა. უკვე ვიგულისხმე, რომ ის უნდა იყოს გადამდგარი თანამდებობიდან. იმიტომ რომ ამას ეწირება საზოგადოებრივი უსაფრთხოება. მე ნამდვილად მაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მისი გუნდის წევრები, ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ ღარიბაშვილს იშორებენ თანამდებობიდან. და მომზადებულიც იყავს ქართულ ოცნებას ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩემი ინფორმაციით, და მომზადებული იყავს ახალი პრემიერ-მინისტრი. მაგრამ შესაკრებთან გადაადგილებით ჯამი არ იცვლება. საზოგადოებრივი უსაფრთხოება ამით არ უმჯობესდება და პოლიტიკური ველი ამით არ იწმინდება. რა შეხედულება უნდა ქონდეს ევროპას ყველაფერი ამის შემდეგ? ეს არის დაცული საზოგადოება. ევროპის მთავარი ნიშანი არის საზოგადოებრივი აზრის გამოხატვის, მისი დაცვის და ადამიანის სიცოცხლის უსაფრთხოების გარემო. საიტიდან მივდივართ ჩვენ? ჩვენ მივდივართ სპეკულაციისკენ, პოლიტიკური ანგარჟირებისკენ და ხვდებით იმას და უყურებთ იმას, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ბუტკაში დადგმული ტელევიზიებით გამოდის ვიღაცა ფილიპე მახარაძის თანამოვალი და იწახის, რომ ჩაგვირიცხეთ 55000, ჩაგვირიცხეთ 5000, ჩაგვირიცხეთ 10000, რომ გადავარჩინოთ გირაოს ქვეშ მყოფი ბიჭების მდგომარეობა. ეს არის ვაჭრობა ეროვნული ღირებულებებით. ეს არის დამცირება, ეს არის დისიდენციის შეურაცხყოფა. ეს არის ეროვნული ძალების დისკრედიტაცია.
მე მეშინია ამის, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხნის წინ აგერ რიონის ხეობის დაცვის მოტივით 2.800.000 იქნა ემიგრაციიდან ამოღებული. სად არის სახელმწიფო სხვა კითხვას? მე სწორად მინდა გამიგოთ, რასაც ვლაპარაკობ. ამაში არის მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური დაინტერესება. და არ შეიძლება სამშობლოთი ვაჭრობა მიმდინარეობდეს ასე უხეში, ასე ბინძური მეთოდებით და სახელმწიფო არ იყოს თავის ადგილზე. სახელმწიფო არ უნდა იყოს მარტო ერთი ადამიანის დაცვის სადარაჯოზე. სახელმწიფო უნდა იყოს საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და წესრიგის დაცვის სადარაჯოზე, მაგრამ დღეს ივანიშვილის პოლიტიკას ეს არ აინტერესებს. მას მხოლოდ ფინანსური სარგებელი აინტერესებს და შიდა ბრძოლები. ორი უცხება ერთმანეთს არის დაკავებული, სამი უცხება ერთმანეთს არის დაკავებული. ქვეყანაში მიდის თანამდებობების და ხელფასების და გრანტებისათვის ომი. აი რა გადანაწილება ხდება. ჩაეძინათ გაქსუებულ ქართული ოცნების ხელმძღვან მესვეურებს, ქურუმებს. და უკვე ვერ ხვდებიან, რომ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს რევანშის აღებას. და ხალხი უნდა გახდეს კიდე იმ ხალხის მსხვერპლი, ვინც არანაკლები მოძალადე იყო საზოგადოებისთვის. ჩვენ არ გვსურს ასე ცხოვრება. ქართველი ერი იმსახურებს წესიერ საზოგადოებრივ ცხოვრებას, კომუნალურ ცხოვრებას იმსახურებს. ჩვენ სრული უფლება გვაქვს ამის. აუცილებლად უნდა მოხდეს, აუცილებლად უნდა მოხდეს ნადრევი არც საარჩევნო პროცესის დაგეგმვა, უკვე ისედაც მუსტრირებულია ყველაფერი. არ შეიძლება ჩემმა ერმა გააგრძელოს ცხოვრება ასეთ პოლიტიკურ ჭაობში. ეს არის ძალიან დიდი მკივნეული მოწმობა, იმიტომ რომ არც ერთი პოლიტიკური ელემენტი, რომელიც ლეგალურად თანაცხოვრობს დღეს პარლამენტში, არ გამოხატავს ქართველი ერის ნამდვილ სურვილს, სახეს და არჩევანს. პირველ რიგში გავაკეთეთ სწორი ხაზები რა, ისეთივე ოპოზიცია, როგორიც ხელისუფლება. წესიერი და სამართლიანი სახელმწიფოს და საზოგადოების პირებში ესენი საარჩევნო თანამდებობებზე კი არ უნდა იყვნენ. ეგენი უნდა იყვნენ ციხეში. იმიტომ რომ წესიერ ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, სადაც შეფასდებოდა მათ მიერ ჩადენილი კრიმინალი, მათი ადგილი განწესდებოდა ციხეში. აი ეს არის სწორი პასუხი ამ შეკითხვაზე. და რაც შეეხება დანარჩენს, როგორც გამემართება ქვეყანაში ქაოსი, ისეთი შედეგიც გვექნება მანამდე თუ სანამდე საზოგადოება არ მოეგება გონს და არ მოითხოვს მისი ლეგიტიმური უფლებების დელეგირებას, თუნდაც ქუჩაში, თუნდაც ბრუტალური მეთოდებით. ერთადერთი გზა ხსნისა ეს არის რეალური ქართული საზოგადოებრივი არჩევნის დაფიქსირება. და საზოგადოება აქეთკენ მიდის, იმიტომ რომ ეს არის პირამიდა. ერი დგას სოციალური, პოლიტიკური და სამართლებრივი აფეთქების პირზე.